პრეზიდენტ ვაპოროშენკომ გამოაცხადა, რომ იმ ქართულ ოფიცრებს, რომლებიც დღეს ეხმარებიან უკრაინას რუსეთთან ომში, მიანიჭებენ უკრაინის მოქალაქეობას. მე ფიქრობ, მესმის თუ რატომ იღეს ეს გადაწყვეტილება ამ ოფიცრებმა, მიიღეს იმის გამო, რომ ჯერ ერთი რუსეთი არის საქართველოს ტერიტორია და საქართველოს 3 და სასუფძელი არის საქართველოს ეროვნული ინტერესებში, მაგრამ ასევე მიიღეს იმის გამო, რომ ისინი ეს ოფიცრები მათი დიდი დაძიება იდევნებოდა საქართველოში. მათ შორის გიგი კალანდაძე და მის თანამემძლები, რომელთა ახალი საქმეებიც კი აღძრეს მას შემდეგ რაც ისინი წავიდნენ უკრაინაში, იქ არის ბევრი ოფიციერი, რომელთა შობლებს იبارებდნენ და ოჯახის წევრებს პოლიციაში და ემუქრებოდენ, თუ ისინი არ დაბრუნებოდნენ უკან უკრაინიდან. საქართველოში ციხეში ყავთ ის ადამიანები, ვინც ატარებდნენ ოკუპაციის ოკუპანტების ძალადექს სპეცოპერაციების ოკუპირებულ ტერიტორიებზე. და დრეს მათი გამოცლება ძალიან გამოადგებოდა უკრაინას. აი ამ სიტუაციაში ფიქრობ გასაგებია თუ რატომ მოხვდათ მათ უკრაინაში ძასვლა. ამავდროულს მე ნამდვილად არ მიმაჩნია რომ საქართველოს ოფიცრები დატოვა საქართველოს შეარაღებული ძალები და ბურთი და მოედანი დაუტოვოს ბურჯანაძის პარტიის წარმომადგენლებს რომლებიც დანიშნეს თავდაცვის ხელმძღვანელობაში და სყვებს. და მართლაც არის ზიმამდგუბარეო. მართლაც ივანი შუმა შეაჩერა თავდაცვითი ნაგებობების შედებობა. მართლაც ივანი შურის ძანებით პრაქტიკულად მოკლეს სამხედრო წარმოება და უარი თქვის დასავლეთთან სამხედრო თავდაცვითი არანგ შეხვიდვაზე. არ ჩატარებულა არც ერთი დიდი სწავლება 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ. მაგრამ ამის მიუხედავად, რა თქმა უნდა, ჩვენი ოფიცრები მასიადილი არ საქართველოში და უფრო მეტიც ის ქართველი ოფიცრები, ვინ დღეს ეხმარებიან უკრაინელებს, როგორც კი საქართველოს დაჭირდება და ესეთი ამათი შეთანხმება უკრაინურ ხარესთან ისინი დატოებდნენ ყველაფერს და დაბრუნდებდნენ თავის სამშობლოში თავისი ქვეყნის დასაცავად უკვე მიღებული გამოცდილებით ეს არის ეს არის ის რაც საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა შეესაბამა პიდაბის საქართველოს ეროვნულ ინტერესებს